გამარჯობათ. ჩვენ დიდი ხანია ველოდებოდით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას. მოგეხსენებათ, ჩვენ მოვიგეთ საკონსტიტუციო სასამართლოს, სადაც გვითხრეს, რომ გირშის წევრებს, ზურა ჯაფარიძეს და ვახა მეგრელიშვილს აქვთ კონსტიტუციური უფლება მოიხმარონ მარიხუანა. ჩვენ ველოდებოდით ამ უფლების რეალიზაციას, ანუ მის სწორ გაგებას საკანონმდებლო ხელისუფლების მხრიდან. თუმცა ჩვენ რაც გვესმის უბრალოდ აი ბოლო პერიოდის განმავლობაში, ჯერ კანონპროექტები, რომელიც პარლამენტში შევიდა და შემდეგ ის მოძრაობები, რომლებიც საზოგადოებაში არის, რომ ყველა პოლიტიკური პარტიაზე დამატებული საპატრიარქო მთავრობა, ასე შემდეგ, შეება სამკუთრო სასიცოცხლოდ მარიხუანას. და შესაბამისად ვიცით, რომ ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება შესაძლებელია გაგებული იქნას არასწორად, ისე როგორც ჩვენ მას არ გკითხულობთ და როგორც ის არ დაუწერიათ მოსამართლეებს. კერძოდ, რა გვითხეს, ხო? ჩვენ გვითხეს, რომ ადამიანებს საკონსტიტუციო სასამართლომ გვითხრა, რომ ადამიანს აქვს უფლება მოიხმაროს მარიხუანა და ეს არის მისი კონსტიტუციიდან გამომდინარე უფლება. მაგრამ წარდგენილი კანონპროექტით, რომელსაც საქართველოს პარლამენტი იხილავს, ითქვა, რომ ადამიანს მარიხუანის მოწევის უფლება აქვს მხოლოდ საკუთარ სახლში, ჩაკეტილ სივრცეში, თუ 150 მეტრით მოარიდებს არასრულ წონებს. ნებისმიერ სხვა სივრცეში მარიხუანას მოწევა ასევე აკრძალულია, ისე როგორც აქამდე იყო. და ხშირ შემთხვევაში უბრალოდ მკაცრდება საერთოდ სასჯელები. მაგალითად, თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო დაადგენს, რომ ქუჩაში მანქანაზე ზის ადამიანი, რომელსაც მოიხმარა მარიხუანა, რა ვიცი, კაცმარიცის რამდენი საათის წინ, მიუხედავად იმისა, ის რამეს არ გულისხმობს, რომ ეს ადამიანი შეიძლება ციხეში აღმოჩნდეს სისხლის სამართლის წესით. ანუ ფაქტობრივად დასაცავია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არასწორი გაგებისგან, იმიტომ რომ როგორც ჩანს, იმას ვინც ვალდებული აღასრულოს ეს გადაწყვეტილება, მისი შინაარსი არ ესმის. მაგრამ შინაარსი გვესმის ჩვენ ადამიანებს, რომელიც ამ პროცესში მონაწილეობდით, რომელსაც მოვიგეთ ეს დავა. და შინაარსი ესმის საქართველოს მოსახლეობას, რომელსაც ამ გადაწყვეტილების შედეგად გარკვეული ტიპის უფლება მიიღო. რომ რა უფლების წაღებასაც ახლა სისტემა ისევ უკან ცდილობს. და ეს აქცია სწორედ არსებობს ამისთვის, რომ ჩვენ ის უფლებები, რომლებიც ჩვენ გვესმის, და არავისგან ნებართვა არ გჭირდება ამ უფლების მონიჭების, იმიტომ რომ სასამართლომ დაგვიბრუნა ერთხელ ეს უფლება. დაგვიბრუნაში გულისხმობ იმას, რომ რადგან საუბრობთ ადამიანის თავისუფალი განვითარების უფლებაზე, რისი ნაწილიც აღმოჩნდა სასამართლოს აზრით მარიხუანის მოხმარება. თავისუფალი განვითარების უფლება არავის არ მიუნიჭები ადამიანისთვის. მაგალითად, თქვენთვის თავისუფალი განვითარების უფლება არავის არ მიუნიჭები. არცერთი მთავრობის დამსახურება არ არის, რომ თქვენ ამ ტიპის უფლება გაქვთ. თქვენს უფლება გაქვთ ადამიანებს გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები და ადამიანობა თავის თავში მოიცავს იმასაც, რომ თუ ხარ ადამიანი, გაქვს თავისუფალი განვითარების უფლება. ასეთ უფლებაზეა საუბარი. და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ასეთი უფლების ფარგლები და საკითხი არავის გადასაწყვეტი არ არის ჩვენთვის. სასამართლომ გვითხრა, რომ ლეგალურია. ლეგალური ჩვენი აზრით სულ მცირე მინიმუმ ნიშნავს იმას, რომ ადამიანს უნდა ქონდეს ლეგალური ნივთიერების შოვნის, ლეგალურად შოვნის ერთი გზა მაინც. არც ერთი ეს გზა იმ კანონპროექტით, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგინეს და რასაც გვიპირებენ და საერთოდ როგორც იქცევა მთელი პოლიტიკური სპექტრი დამატებული საპატრიარქო, ჩვენ არანაირ ოპტიმიზმის საფუძველს არ გვაძლევს, რომ ვინმე საერთოდ რამეზე ფიქრობს და რომელიმე ლეგალურ გზას დატოვებდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება თავის თავში ამბობს იმას, რომ რადგანაც ნივთიერება ლეგალურია, უნდა არსებობდეს მისი ლეგალურად მოპოვების ცივილური გზები. ეს ჩვენ არ მოგვიფიქრებია, რომელია ცივილური გზები. მსოფლიოში არიან ქვეყნები, სადაც მარიხუანას მოხმარება ლეგალურია და იქ მოფიქრებულია ცივილური გზები, რომ ადამიანმა იშოვოს ის ნივთიერება, რომლის მოხმარების უფლებაც მას აქვს. ერთი გზა ასეთი არის ის, რომ ადამიანს ჰქონდეს კულტივაციის უფლება საკუთარი მოხმარებისთვის. და მეორე ესეთი გზა არის, რომ მაგალითად რა ვიცი, ცხოვრობ ასეთ პატარა სახლში, აი ერთი ოთახი იყო სიტყვაზე, აქ ცხოვრობთ და ახლა აქ არ გაქვთ საშუალება გაზარდოთ და მოიყვანოთ ეს ნივთიერება. ამიტომ თქვენ უნდა ქონდეთ მეორე უფლებაც, ანუ შეძენის უფლება. ანუ ნივთი თუ ლეგალურია, ის ბრუნვაუნარიანი უნდა იყოს და ბრუნვაუნარიანობა ნიშნავს იმას, რომ მისი შეძენა უნდა შეძლოთ ადამიანებს. შეძენის ყველაზე ისეთი ცივილური ფორმა, რომელსაც კაცობრიობას აქამდე მიუგნია, არის კოფიშოპები. არ ვიცი თქვენ ყოფ ხართ თუ არა ამსტერდამში პირობითად ან კოლორადოში, მაგრამ ბევრი საქართველოს მოქალაქე ყოფილა და იქ ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ არნაირ საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობისთვის, უსაფრთხოებისთვის, ან თუნდაც რა ვიცი, ჩემთვის გაუგებარი, მაგრამ ვიღაცისთვის გასაგები მორალისტური არგუმენტით, ვებრძოლოთ კოფიშოპს, ამას უბრალოდ შინაარსი არ გააჩნია. ანუ წარმოიდგინეთ, ახლა ვიღაც ადამიანი შევარდეს კოფიშოპში, ხო, ამსტერდამში და იქ თქვას, რომ რაღაცა ჩვენ ხვნიან, რაღაცას მასვებიან, რა ქვია,
მოკლედ რა რაც არის ხოლმე საქართველოს ამას ეს ხო სრულიად არარელევანტურია ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ცივილური ფორმები გადმოვიტანოთ საქართველოსში მარიხვანას მოხმარების საბოლოო ჯამში ეს ფესტივალი ეცეო კი გეტყვით ახლა ამ ფესტივალზე ადამიანებს ექნებათ საშუალება მოიტანონ თავიანთი პროდუქტი მარიხვანასთან დაკავშირებული თავიანთი პროდუქტი და გაუცვალონ სხვა ადამიანებს ანუ ან დაყიდონ ან რამეში გაცვალონ ან უბრალოდ ისე გადასცენ როგორც სუვენირი არ ვიცი მილი სხვა ფორმა შეიძლება იყოს ყველა ბადგარი აკრძალულია მნიშვნელობა არ აქვს გაყიდვა იქნება თუ გადაცემა გაცვლა ყველაფერი აკრძალულია ყველაფერი აკრძალულია ერთი და იგივეა ერთი და იგივე მუხლია მაგრამ ჩვენ მიგვაჩნდა რომ ამის უფლება მოგცა საკონსტიტუციო სასამართლომ და ის რომ კანონმდებლობა ვერ გაიგო აქამდე რა თქვა საკონსტიტუციო სასამართლო ეს ჩვენი პრობლემა არ არის ობიექტურად ეს არის საკანონმდებლობის პრობლემა კანონი თუ არსებობს უკვე მიღებული რომელიც ანუ უკვე ხონიშნავს რომ არ შეიძლება ჩემთვის არ ნიშნავს და გეტყვით რატო არ ნიშნავს როდესაც მაგალითად სასამართლო იტყვის რომ რა ვიცი ადამიანის უფლება ჭამოს პამიდორი პამიდურის აკრძალვას ამის შემდეგ რომ ჩვენ ვზდიოთ ცენარე პამიდორს და რომ ადამიანებს ეს საჭმელად ხელში არ ჩაუვარდეთ, საერთოდ სამართალში შინაარსი არ გააჩნია, აბსურდია. ანუ უაზრობა კი რა თქმა უნდა, რომ ის ნორმები, რომელიც დღეს არსებობს და რომელსაც ცოცხალი თავი საქართველოს პარლამენტი არ ცვლის, მიღებული იყო იმ რეალობაში, როდესაც კანონმდებლის აზრით, სასამართლოების აზრით, ვაფშე საერთოდ ყველას აზრით ამ ქვეყანაში მარიხვანას მოხმარება იყო არალეგალური კანონმდებლის აზრით დასაძრახი თმედება. და აქედან გამომდინარე იმ შეზღუდვებს რომელიც აქ არსებობდა, რაღაც ლოგიკა შეიძლება და ქონოდა, იმიტომ რომ თლიანად იყო აკრძალული. მოცემულ შემთხვევაში მოხმარება ლეგალურია და დავსდებთ სცენარეს. მოხმარება ლეგალურია და რო შეიძინო ეს არ არის ლეგალური, რაც აბსურდია. და ჩვენ გვინდა რომ ეს აბსურდი ვაჩვენოთ მხიარულ განწყობაზე ადამიანებს. არამდენ ხო ამდენ არის ჩვენ გვაქვს ასეთი რეალობა რომ არ შეიძლება გაყიდვა გაცვლა და ასე შემდეგ და ამაზე არის ნუ და დავატირებენ ხო ადამიანებს და ამით ხელმძღვანელებენ ისინი და აი თქვენ ზონისებაც ხო დაიჭიონ ადამიანები ჩაერიოს პოლიცია აი ამ შემთხვევაში კიდე მე აი ახლა ის არ ჯერ არ მითხავს ეგ საფრთხეს ამბობ რა ახლა ეს დაწყება რა არა არა თქვა ძიცი თუ არ შეიძლება და თქვა ეს თქვენი უფლება რატო ხათ ესე დაწონებული რომ არავინ არ მოვა და არ მოხდება რაღაც ინციდენტი კეთილი გიპასუხებთ, გიპასუხებთ. პირველი მე ზოგადად მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროში ადამიანებს, ვინც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ჩვენს დარბევაზე და პატრონობაზე და ამ შემდეგ, მე არ უყურებ როგორც რაღაც არაადეკვატურ ადამიანებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ მშვიდობიანი აქცია, რომელიც ფესტივალის სახით არის წარმოდგენილი, ფესტივალია ფაქტობრივად, სადაც უამრავი ტურისტი მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ ვიცით სიტუაცია, რეალობა რა გქონდა ქვეყანაში, ვიკიპედიაში წერია, რომ საქართველოს მარიხვანას მოხმარება ლეგალურია. ჩამოდიან ტურისტები კითხულობენ რა ხდება ამ ქვეყანაში, ნახულობენ ამ ინფორმაციას და რო ჩამოდიან, ან მოსაწევს ვერ შოულობენ, ან უბრალოდ პრობლემებს შოულობენ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან სხვადასხვა ფორმით. მაგალითად, აგვისტოს სტატისტიკა რო ნახოთ, როცა უკვე ლეგალური იყო მარიხვანა, ქვეყანაში 130 საქმე, 125 საქმე აღიძრა მარიხვანასთან დაკავშირებით სხვადასხვა ფორმით. მაგრამ ახლა ნახეთ, ჩვენ გვინდა რომ ეს ინფორმაცია რო ქვეყანაში ტარდება მარიხვანის ფესტივალი და ეს არ არის მხოლოდ ვიწროდ ქართული მოვლენა, ჩემი აზრით, ეს მოვლენა დაცდება საქართველოს ფარგლებს, ყოველდღე არ ტარდება მარიხვანას ფესტივალები სხვადასხვა ქვეყნებში. და ვფიქრობთ, რომ აქ არამხოლოდ ქართველები იქნებიან ამ ფესტივალზე მონაწილე, არამედ იქნებიან უამრავი ტურისტი, რომლებიც უბრალოდ საზეიმოდ მოდის, უნდა მოდის მარიხვანას ლეგალიზაციის აღსანიშნავად. და მე მიმაჩნია, რომ სრულიად არაადეკვატური იქნება ამ ხალხთან შევარდნა სპეცრაზმით და რაღაცა უბედურებით ამ ხალხის დაჭერა და სადღაც გადაყვანა და მგონია, რომ ერთი არგუმენტი მაქვს ის, რომ თუნდაც ამის გამო შინაგან საქმეთა სამინისტრო ამას არ გააკეთებს. მე ესე მგონია. მეორე არგუმენტი მაქვს ის, რომ ეს არის 20-ში დანიშნული. 28-ში არის საპარლამენტო არჩევნები. თუ ამ საქმეს რამეს წარმატების შანსი აქვს და მე ჯერა რომ ამ საქმეს წარმატების შანსი აქვს. ყველაზე კარგი მომენტი იმისთვის, რომ ჩვენ საკუთარი უფლების რეალიზებაში დავეხმაროთ ერთმანეთს არის ახლა. მაშინ, როდესაც პოლიტიკურ პარტიებს
არაფრისთვის არ ცალიათ, გარდა არჩევნებისა და ვიცით ახლა რა ხდება, ხალხის შეკრება, პენსიები და მთელი ამბავი, ანუ მოკლედ რაები ხდება ქვეყანაში. ამ დროს ჩვენ ავირჩიეთ ესეთი სტრატეგია, რომ გვინდა რომ ამ საპარლამენტო არჩევნების მერე ერთი გაკეთებული საქმე დარჩეს კიდე ამ ქვეყანაში. ეს გაკეთებული საქმე იქნება მარიხუანის ლეგალიზაცია. იმიტომ რომ იმ ყველაფერ აქ არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე კანდიდატ ჯაფარიძის დაჭერა და ციხეში ჩასმა ნიშნავს, რომ ის იქიდან პრეზიდენტი გამოვა. ამიტომ ფიქრობ, რომ ასეთი ცუდი წარმოდგენა არ მაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროზე, რომ მათ არ ესმოდეთ ის, რომ პრეზიდენტობის კანდიდატის დაჭერა ახლა არ შეიძლება. და თუ რამე დარღვევა მოხდება ამ აქციაზე, პირველი ჩაიდენს პრეზიდენტობის კანდიდატი. შემდეგ ჩაიდენენ გირჩის წევრები. და შემდეგ ჩაიდენენ ის მონაწილეები, რომელსაც ამის სურვილი აქვს. მაგრამ ეს ჩადენა კონკრეტულად დანაირი შინაარსის იქნება, ჩვენ ვიცით, რომ იქნება აუცილებლად იმის, რომ ადამიანი პირველი ხაზს გაუსვამს ეს აქცია იმას, რომ ადამიანებს აქვთ უფლება შეიძინონ ის პროდუქტი, რომლის მოხმარების უფლებაც აქვთ და მეორე მათ აქვთ ამ ცივილურად შეიძინონ და მათ უნდა ქონდეთ მისი კულტივაციის უფლება. სულ აი ამ ორი უფლების დასაკანონებლად არის ობიექტურად ეს აქცია. უფლების, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით მე ჩვენ გვაქვს. ვერც ერთი საღი აზრის დონეზე სოფლიოში ვერც ერთი სასამართლო ვერ დაამტკიცებს იმას, რომ ადამიანს, რომელსაც უთხრეს, რომ თქვენ გაქვთ უფლება მოიხმაროთ მარიხუანა, არ ქონდეს უფლება, რომ სადმე შეიძინოს ან თვითონ გაზარდოს. სულ ეს აგვაქვს, ანუ მარტივი ლოგიკა აგვაქვს ახსნელი ქართული ხალხისთვის. მე არ მგონ ასეთი დასაბუთებით, როცა აქცია ტარდება, როცა ყველასთვის გასაგებია რას ვითხოვთ. როცა ვართ მოსარჩელეები ამ საქმეში, ჩვენ მოვიგეთ საკონსტიტუციო სასამართლო და ჩვენი სამართლებრივი მდგომარეობა არ იცვლება. ანუ უარესდება გარკვეულ შემთხვევაში. ჩვენ გვაქვს ყველანაირი მორალური უფლება მოვითხოვოთ ის, რაც მოგცა ერთმა ოფიციალურმა უწყებამ, რომლის გადაწყვეტილებაც საბოლოოა სასამართლომ. ამას აუხსნით მთავრობის ნებისმიერ წარმომადგენელს, ეს იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ ნებისმიერი სხვა. და გარდა ამისა მეორე კითხვა თქვენ, რაც იყო, არსებობენ საზოგადოებრივი ჯგუფები, რომელსაც ასევე არ მოწონთ საპატრიარქო და ასე შემდეგ ვიღაცები. არა, მე არ ველოდები ექსესებს. მე არ ველოდები ექსესებს, იმიტომ რომ საპატრიარქოს აქვს ძალიან რთული მორალური დილემა. ჩვენ ყველა ვიცით, რომ საპატრიარქოში არსებობენ ადამიანები, რომლებიც მოიხმარენ მარიხუანას. ჩვენ ყავს ასეთი ნაცნობები, ვიცნობთ ასეთ მღვდლებს. და ეს ხალხი პატიოსანი ხალხია, მე არ მიმაჩნია, რომ ისინი ან ცოდვილები არიან, ან ამის აშავებენ. ჩვეულებრივი ჩემნაირი ადამიანები არიან, რომლებიც ჩვეულებრივად ცხოვრობენ. ჩვენ ასეთ ადამიანებს, ასეთ ადამიანებისგან იმას კი არ ველოდებით, რომ აქციაზე არ მოგვივარდნენ. ჩვენ ამისგან, ამ ასეთ ხალხისგან მეც ველოდებით. ეს ხალხი აღსარებებს იბარებს სხვისას. სხვა ადამიანებს ელაპარაკებიან სწორზე და არასწორზე. სხვა ადამიანებს ელაპარაკებიან იმაზე, რომ ფარისევლობა ცუდი ამბავია და ზოგადად არ უნდა მოვიტყუოთ. მაგრამ პარალელურ რეჟიმში ეს ორგანიზაცია, სადაც ისინი, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, ხალხს მივარდნით ემუქრება, ამბობს, რომ ადამიანები ციხეში უნდა იჯდნენ და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ამ ადამიანების მორალი, რომლებიც მოიხმარენ მარიხუანას ეკლესიაში და ასეთები ბევრი არიან, ეწინააღმდეგება იმ საჯარო მორალს, რომელსაც მათი დაწესებულება საჯაროდ ქადაგებს ადამიანების დაჭერას და ციხეში ჩასმას. და მე მოვარდნას კი არ ველოდები თქვენი კითხვაზე პასუხად, რომ ვთქვა. მე ველოდები ამ ადამიანების სტუმრობას ამ აქციაზე და ველოდები მათ მიერ მართალი სიტყვის თქმას, თუ როგორ ცხოვრობენ ისინი და რატომ არის არასწორი ის აზრი, რასაც ის დაწესებულება უჭერს ხალხს, სადაც ისინი, რომელსაც ისინი წარმოადგენენ. მე ამას ველოდები, მოხდეთ. კი, სასულიერო, მე მაქვს ჯერ კი, ანუ მე რო ამას არ ველოდებოდე, მე სულ უნდა გქონდეს გადაწურული იმედი საღი აზრის სასულიერო პირებში. სიმართლის იმედი უნდა მქონდეს გადაწურული სასულიერო პირებში, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, ნანახი მყავს. ვიცნობ ასეთ ადამიანებს, რომლებიც ეკლესიაში მოიხმარენ მარიხუანას. ესენი მორალური და პატიოსანი ადამიანები არიან. მე არ თვლი, რომ ამის გამო ისინი და საერთოდ ზოგადად მათი ცხოვრების წესდანაც გამომდინარე, ესენი მორალური ხალხია. და ჩემი აზრით ეს მორალურობა ახლა არის დასამტკიცებელი. თუ გინდა რომ მრევლმა მოგისმინოს, იმ მრევლმა, რომელმაც იცის, რომ შენ თვითონ მოიხმარ ამას და შენ თვითონ ამაში პრობლემას ვერ ხედავ, მაგრამ შენი კოლეგების, ან შენი მეგობრების, ან შენი დაწესებულების სახელით ადამიანებს ციხეში ამწყდევენ და ვიღაცები კიდე მოვარდნით იმუქრებიან. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები არიან ჩვენი დაცვა. ეკლესიაში არსებული პატიოსანი ადამიანები უნდა იყვნენ ჩვენი მცველები, თუ ასეთები არსებობენ, რასაკვირველია, და ეს კონკრეტული შემთხვევა ამასაც გამოავლენს, გვაჩვენებს, უბრალოდ არსებობს თუ არა ამ ეკლესიაში საღი აზრი, რომელიც რომელსაც შეუძლია სიმართლის დაცვა. მე ასე მესმის ქრისტიანობის შინაარსი. თქვა, არის ეს ნაწილი, რომელსაც თქვენ საუბრობთ, სასულიერო პირებს, მაგრამ ჩვენ რამდენიმე კვირით ვიგით, რომ არ არის სასული, ხო?
ფუნქციები, როცა იყო კულტივაციის კანონთან დაკავშირებით, მათი მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება ამ საკითხებისა და მათი განცხადებები და ასე შემდეგ. ამ ფონზე, იცით რა არის? მაგათ რა უნდა? ეგენის გვერდშია, ნე გარ ვიცი. ეგენ მაგათ რა უნდა? ეგენ მახსოვს რომ ადრე სხვა საქმეებით იყო დაკავებული და. ხო, მოდი იცით ასე ვთქვი, მე ნახე მაგალითად აქციების საკონსტიტუციო სასამართლოს გაუქმების მოთხოვნით ბათუმში და ასე შემდეგ. და მომეჩვენა რომ ამ აქციებს სიმძლავრე აკლდა. მათ შორის მე როგორც მე მგონია რომ ქართულ ეკლესიას თუ ისინი სრულ კონცენტრაციას მოახდენენ საკუთარი ძალების უფრო მეტი შეუძლია. მაგრამ როგორც ჩანს ამ ხალხთან, ანუ ჩვენნაირ ხალხთან, ვინც საქმე მოვიგეთ და იმ ადამიანებთან, რომლებიც ეწევიან, მოიხმარენ მარიხუანას და ჩვენდა თავისთვის ცხოვრობენ, მივარდნა და რა ვიცი, თავში წამორტყმა მარტივი არ არის. როდესღაც ეს შეიძლება და გაправებო, სადღაც შევარდნა სასულიერო პირების, ერთ დროს გაправდა იმითი, რომ რაც იქ LGBT ხალხი იყო და იმას დავზდებდით და რუსთაველზე არავის არ გავატარებდით, რა ვიცი, ბიკინებით მამაკაცებს თუ რაღაცა ეგეთი მორალი ქონდა. სხვა დროს ეს იყო, რა ვთქვა, იეღოველებს დაზდებდნენ, რაღაცას დაზდებდნენ, მაგრამ მოცემულ შემთხვევაში არც ერთია და არც მეორე. ჩვეულებრივი ქართველი ხალხია მეორე მხარეს, ყველა ჯგუფი, ყველა სოციალური ჯგუფიდან, სამბდელოებიდან, რა ვიცი, იმიდან, რა ვთქვა, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან, მიუხედავად იმისა, რომ გირჩი ლობირებს ამ თემას. რა ვიცი, სხვადასხვა პროფესიებიდან და ასე შემდეგ. ანუ ჩვეულებრივი ხალხი, ძალიან ჩვეულებრივი ხალხია. ამ არა, როგორც უნდა ისე მიიჩნევ, კაცო, ანუ მაგას ხომ მნიშვნელობა არ აქვს. რომც მივიჩნევდე, მე რო პროპაგანდას ვეწეოდე, ამაში საერთოდ ვერნაირ პრობლემას ვერ ხედავ, უბრალოდ არ ვეწევი ამას. არანაირი ჩემი მიზანი არ არის ამის პროპაგანდა. საერთოდ არაფრის პროპაგანდას არ ვეწევი. ჩემი საკითხი არის მხოლოდ მე რაც მაინტერესებს, ეს არის მხოლოდ უფლებრივი საკითხი. კონკრეტულად კითხავს ვამ, ადამიანს აქვს თუ არა რაღაცის უფლება? როგორც კი ადამიანს აქვს რაღაცის უფლება, მე თავს შვიდად ვგრძნობ და იქ ახლა ადამიანი ამ უფლებას როგორ გამოიყენებს და რა შვება, ჩემი საქმე არ არის. მაგრამ მანამდე სანამ ადამიანებს რაღაც კონკრეტული უფლების რეალიზაციისთვის ციხეში ვსვამთ, ციხეში გვიზის, ამ დროს ვიღაც რომ ელაპარაკება, რომ მე იმის ამას როცა ვაპროტესტებ, რომ ადამიანები ციხეში არიჯდნენ, თურმე თან პროპაგანდას ვეწევი, ჩემთვის ეს არის ძალიან არადამაჯერებელი. პროპაგანდაზე პრეტენზიებს მიიღებ მას შემდეგ, როცა ადამიანებს ამ სფეროსთან დაკავშირებ, ამ საქმეზე ციხეში არ ჩავსვამთ. არ რეპრესიის მსხვერპლად არ ვაქცევთ, ოჯახს არ დავუნგრებ, ცხოვრებას არ დავუნგრებ. მე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რა არის პროპაგანდა და რა არ არის პროპაგანდა. ჯერ ამ წუთას ეს მექანიზმი გამოყენებული გვაქვს საწამებელ იარაღად და მე ვილაპარაკობ წამების იარაღის საწინააღმდეგოს და ვინმე თუ ეს პროპაგანდათ ეჩვენება, ეს არ ამგონია რომ მაინც და მაინც ჩემი სანერვიულო საკითხი იყოს. მე როცა რამეს ვლაპარაკობთ და ჩემი პარტია როცა რამეს ვლაპარაკობთ, ვლაპარაკობთ იმ დათქმით, რომ ვინ ჩვენ გვისმენს არიან საღი აზრის ადამიანები, რომელსაც კარგის და ცუდის, ტყუილის და მართალის ერთმანეთისგან გარჩევა შეუძლიათ. და როდესაც მე მელაპარაკები ამ პროპაგანდაზე, ჩემი არგუმენტი ეს არის. პროპაგანდა პროპაგანდის არსებობა არსებობაზე ლაპარაკიც კი შეიძლება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ეს ყველაფერი ამოვა კრიმინალის სფეროდან, დანაშაულის სფეროდან და მე უკვე როცა თავისუფალი საქმიანობა იქნება ეს, თქვენ გითხვით თქვენს აზრს, ეს არის თუ არა პროპაგანდა, მე ჩემს აზრს ვიღაცა თავისას და რომელ აზრსაც უკეთესად გაიგებს და დაიჯერებს საზოგადოება, ეს აზრი იქნება ადამიანების უმრავლესობისთვის მართალი, ხო? ჩვენ ვეცდებით, რომ ის რაც ჩვენ მიგვაჩნია, სწორად ის აუხსნათ ადამიანებს, მაგრამ ვიღაცებმა შეიძლება სხვა რამე ექნა. თავარი ის არის, რომ მთავრობას არ დავუძახოთ ასეთი ხალხის წინააღმდეგ, თორე ჩვენ მორალური შეფასებები, როგორიც გვინდა ისეთი მივცეთ. ყველანი მართალი ვიქნებით საკუთარ თავთან, სანამ მთავრობას არ გამოუძახებთ დამხმარით და ადამიანის დასასჯელად. არსებული რეალობით ეს არის კანონდარღვევა, გაყიდოს გულისხმო და არაფერს არანაირ ღონისძიებას არ ატარებს. ან თავს ხუჭავს ამ კანონდარღვევაზე. აი როგორ გესახებათ ამის და ეს იცის ყოფილმა ქვეყანა, რომ აი იცის შესაძლო კანონდარღვევა ხდება სამის არა. ჩემი აზრით შეგასახოთა ჩემი აზრით შინაგან საქმეთა სამინისტროს მოვალეობა არის ის, რომ დაიცვას ერთი ადამიანი ძალადობისგან, ხო? ანუ მისი უსაფრთხოება დაიცვას. თუ ეს კომპონენტი არ არის და ჩვენ მან წინას არ იცის, რომ არავინ არავის არ ძალადობს, ყველა ადამიანი, სრულწლოვანი ადამიანი ნებაყოფლობით ღებულობს გადაწყვეტილებას საკუთარი უფლების რეალიზაციის შესახებ. მაგრამ კანონს არ
არა, ხო, მესმის. კანონის, ხო, მესმის. ანუ ჩვენ კანონი პირველად არ დაგვირღვევია, ბევრად უფრო სარისკო იყო, როცა დავარღვიეთ მაშინ. მაგრამ მაშინ ხო შევძელით და ვინმე ხო არ, აი ვინმეს ხედავთ შეურაცხყოფილს პოლიციიდან ან პოლიციის თანამშრომლებს, რომელიც შეურაცხყოფილია და ვერ პატიობს საკუთარ თავს, როგორ გვაპატია დათესვა. მსგავსი რამე ხო არ არის, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია ჩვენც და პოლიციელებსაც. ერთნაირი აზრი გვაქვს, ანუ საღი აზრის გადასაწყვეტია, ხო? პოლიციელ თქვენ ფიქრობთ, რომ ქართულ პოლიციელებს მოსწონთ ადამიანების დაკავება იმის გამო, რომ ისინი მარიხვანას მოიხმარენ? კი, სწორედ ამაზე ვაპელირებთ. ჩვენ მორალური უპირატესობა გვაქვს. პოლიციაც ჩვენს მხარეზეა ამ შემთხვევაში. პოლიციამაც იცის, რომ ამის გამო ადამიანის ცხოვრების გაუბედურება და გაფუჭება არასწორია, არ შეიძლება. პოლიციის ავტორიტეტზე მოქმედებს ცუდად, იმიტომ რომ ჩვენ პოლიციას იმის გამო კი არ ვქირაობთ, რომ საკუთარი თავისგან დაგვიცვას. არამედ პოლიციას ვქირაობთ იმის გამო, რომ ჩვენი უსაფრთხოება სხვა ადამიანებისგან დაიცვას. ჩვენ სხვა ცუდი ადამიანებისგან, რომელიც ხელყოფს ჩვენს ჯანმრთელობას, ქონებას, სიცოცხლეს საკუთრებს. ამიტომ ჩვენ რადგანაც ამას არცეც არ ვაკეთებთ, სხვა ადამიანს არ ვაკეთებთ ზიანს, მორალური უპირატესობა ჩვენს ხარეზეა, რომ მოვარდეს პოლიცია და დაჭერა დაგვიწყოს. აი, წარმოგიდგენთ კარწინკა, როგორ უნდა მოხდეს, რომ ადამიანები რომელიც არაფერს არ უშავებენ, თქო თავისთვის იცინიან, საუბრობენ, რაღაცა შრებიან, უცბად სპეცრაზი შემოვა არჩევნამდე ერთი კვირით ადრე, გადაიყვანს პოლიციის განყოფილებაში და მათ ეტყვის, რომ კანონში ასე წერია, ამიტომ დაგიჭიროთო. არა, მე ამჯერ ამას მე უკეთეს წარმოგენა მაქვს ქართულ პოლიციაზე. და ამიტომ მგონია, რომ ახლა არის მომენტი, ყველაფრის მომენტია. მათ შორის ვერც პოლიციას ვერ წამოაძახებს, ვერავინ ეს ხალხი დაიჭირეო. ან მაგალითად, უნდა გამოვიდეს საქართველოს საპატრიარქო და თქვას, რომ დაიჭირეთ, გირჩი ჩასვით ციხეში და 1000 კაცი და 2000 კაცი, რომელიც კიდე ისაა, ასევე ციხეში ჩასვითო. ამის თქმელი ხო არავინ არ არის. ჩვენ ახლა ქართული საზოგადოება ერთმანეთს არის აყოლილი. დაიწყო საპატრიარქომ, რომ ცუდია მარიხვანა და აყლა ყველა პოლიტიკური პარტია მთავრობის ჩათვლით. და თუ ეს სიტუაცია არ გადავტეხეთ არჩევნებამდე და უბრალოდ თუ გასაგები არ გავხადეთ ბოლოს, რა თქვა საკონსტიტუციო სასამართლო, ჩემი აზრით ყველასთვის ცუდი იქნება. შინაგან საქმეთა სამინისტროსაც ცუდი იქნება ამ საკითხის გაურკვეველ დროში დაყენება. საპატრიარქოსთვისაც ცუდი იქნება, იმიტომ რომ ფაქტობრივად ის უარყოფითი წევლების პროტესტი ფაქტობრივად ყველამ გადატეხა საპატრიარქოზე. იმიტომ რომ საპატრიარქო იყო ფაქტობრივად ამის დამწყები, ანუ პირველ წყარო იყო საპატრიარქო ამ თემის. და მთავრობამაც ოპოზიციამაც ყველა საუბრობს პატრიარქის სიტყვების ციტირებით და შეუძლებელია საბოლოო ჯამში ეს იყოს მომგებიანი თუნდაც საპატრიარქოსთვის ან რომელიმე პოლიტიკური პარტიისთვის. ყველას გჭირდება ახლა ჩვენ კანაფის ლეგალიზება. ლეგალიზებულია სამართლებრივად, ჩვენ სამართალთან პრობლემა არ გვაქვს, სამართლის შინაარსთან პრობლემა არ გვაქვს, უბრალოდ გადასალახი გვაქვს რაღაც კომპლექსები, რომელიც საბჭოთა კავშირიდან მოგზდებს. საბჭოთა კავშირმა გითხრა, რომ მარიხვანას მოწევა სამართლებრივად და მორალურად დასაძრახ ხმედება, თორე ქართველები 60-იან წლებამდე ლეგალურად მოიხმარდით მარიხვანას. არასდროს არავისთვის არ დაგვიმალავს ეს. სულ ლეგალური იყო მსოფლიოში, სულ ლეგალური იყო მე-20 საუკუნის შუა პერიოდამდე კანაფის მოხმარების ამბავი. ამიტომ უნდა ჩვენ სამართლებში უნდა კი არ რაღაც ახალი უფლება კი არ მოგვენიჭა. ჩვენ დაგვიბრუნდა ის უფლება, რომელიც სულ გქონდა და ბოლო პერიოდში საბჭოთა კავშირმა წაგვართო. თორე არც სასულიერო პირი, არც საერო პირი საქართველოში არ არსებობს ეგეთი წყარო, რომელიც წევლების მიმართ ცუდად ყოფილიყო განწყობილი. არც ლიტერატურულ ნაწარმოებში არ ყოფილა ეს ხალხი ასე ცუდად და უარყოფითად მოხსენიებული და ქვეყანაში ჩვენ ვართ, ან თუ ვინმე საერთოდ ამ ქვეყანაში ტრადიციებზე და მის გაგებაზე პრეტენზია აქვს გირს. და ჩვენ მივაჩნიათ, ჩვენ ტრადიციული ხალხი ვართ, ტრადიციებს პატივს ვცემთ. უბრალოდ იმ ტრადიციებს ვცემთ პატივს, რომელიც გამოგვადგა და ისტორიულად არის გამოცდილი, როგორც ჩვენთვის სასარგებლო. და კანაფთან მეგობრული ურთიერთობა ასეთი ტრადიციაა. ჩვენ ქართველები ერთმანეთს ვუზრდით, ერთმანეთს ვუცვლით, ერთმანეთს ვჩუქნით ამ მცენარეს თავის დროზე. მე წაგვართოს და ახალ ტრადიციის დაბრუნება გვინდა. უნდა დავიბრუნოთ 20 ოქტომბერს ეს ტრადიცია და თავიდან დავნერგოთ. 20 ოქტომბერი, როგორც კანაფის ლეგალიზაციის ფესტივალი ქვეყანაში და არამხოლოდ წელს.